მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალამბებს დღის 12 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. კიდევ ერთი გარდაცვლილი პატიმარი გლდანის მერვე დაწესებულებაში ქართული ოცნების წევრის ძმა გარდაიცვალა. კოალიციის წევრ გიორგი ელიბეგოვს გუშინ დაუკავშირდნენ და შეატყობინეს, რომ მისი ძმა გაგიკ ელიბეგოვი ინფარქტით იყო გარდაცვლილი. დღეიდან საქმის შესწავლას ქართული ოცნების ადვოკატები დაიწყებენ. კოალიციის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე თედო კობახიძე ვარაუდობს, რომ ელიბეგოვი 3-4 დღის წინ არის გარდაცვლილი. არგუმენტად ის გამოუყენებელი ბარათი სახელდება, რომლითაც პატიმარი ციხის საკვებ დაწესებულებაში სარგებლობდა. გაგიპ ელიბეგოვი 5 თვის წინ ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს. კოჯახი აცხადებს, რომ 4-5 დღის განმავლობაში მას საკრედიტო ბარათიდან არ მოუხსნია თანხა. ანუ რაღაც მინიმალური მოთხოვნილება, თუნდაც სიგარეტი ან წყალი ასე შემდეგ, მას არ უყიდია. ანუ ოჯახი ფიქრობს, რომ ეს ადამიანი რამოდენიმე დღის გარდაცვლილია და უმალავდნენ ოჯახს გარდაცვალების ფაქტს. ჩვენ დღეს უკვე დავნიშნავთ ალტერნატიულ ექსპერტიზას და ამ საქმეს აიღებს უკვე ქართული ოცნების ადვოკატები. საქართველოში მიღებულმა დასიცხვამ ლატვიელი ჯარისკაცი იმსხვერპლა. შეერაღებული ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის კაპრალი გერმანიის საავადმყოფოში გარდაიცვალა. იანის ვიოტკევიჩი ივლისში საქართველოში მიმდინარე სამხედრო წვრთნებში მონაწილეობდა. სწავლება კი მთიან ადგილებში მიმდინარეობდა, რა დროსაც მაღალი ტემპერატურის გამო სამხედრომ თავი ცუდად იგრძნო. ჯარისკაცი ჯერ გორის ჰოსპიტალში, შემდეგ კი გერმანიის საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა. არჩევნების თარიღი გამოცხადებულია, თუმცა ეგრეთ წოდებული მასთქერი ამ დრომდე არ მოქმედებს. წესით სავალდებულო ტრანზიტი ძალაში უახლოეს დღეებში უნდა შევიდეს, თუმცა დამატებითი ბარიერების გამო შესაძლოა დროში გაიწელოს. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ საკაბელო ოპერატორები გააფრთხილა, რომ მაუწყებლის მიმართვიდან 3 დღის ვადაში კონკრეტული არხის საკუთარ პაკეტში უნდა ჩასვას, თუმცა საკაბელო ტელევიზიებს უკვე შეექმნათ პრობლემები. იმ იურიდიულ მისამართებზე, რომლებიც მარეგულირებელმა ტელევიზიის წარმომადგენლებს გადასცა, საკაბელო კომპანია ნების ნაწილი არ რეგისტრირდება. ამიტომ მათთვის გაგზავნილი წერილები უკამბრუნდება. საკაბელო არხების ხელმძღვანელები დროის ხელოვნურად გაჭიანურებასა და მასთქერის ორთვიანი პერიოდის კიდევ უფრო შემცირებაზე საუბრობენ. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია უკვე შეხვდა საკაბელო ტელევიზიებს და მათი ვალდებულებების განუმარტა. როდიდან ამოქმედდება საკაბელო მაუწყებლებში მასთქერი, ახლა ჩვენს შეკითხვებს მარეგულირებელი კომისიის სამართლებრივი დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახი კურაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო კახი. მოგესალმებით. ბატონო კახი, უკვე არჩევნების თარიღი ცნობილი არის, თუმცა ეგრეთ წოდებული მასთქერი ჯერ არც ერთ საკაბელო არხზე არ მოქმედებს. როდიდან ამოქმედდება სავალდებულო ტრანზიტი? ის რეგულაციები, რომელიც უკავშირდება საარჩევნო კამპანიის დროს საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მფლობელი არხების გაშუქებას, უკვე მოქმედებაშია. გუშინდელი დღიდან ნებისმიერ მაუწყებელს, რომელსაც გააჩნია საინფორმაციო გამოშვებები, გააჩნია წინასაარჩევნო დებატები პროგრამაში, გააჩნია საზოგადოებრივ პოლიტიკური ток-შოუები, უფლებამოსილნი არიან მიიტანონ თავიანთი სიგნალი საკაბელო ქსელის ოპერატორებთან, ხოლო საკაბელო ქსელის ოპერატორს უკვე ვალდებულება აქვს წარმოშობილი 3 დღის ვადაში უზრუნველყოს ამ სიგნალის საკუთარი მომხმარებლებისათვის მიწოდება. იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული დაბრკოლება რაიმე დაბრკოლება შექმნა საკაბელო ქსელის ოპერატორმა, მაუწყებელი უფლებამოსილია მომართოს კომისიას და კომისია 48 საათის განმავლობაში განიხილავს საკითხს და მიიღებს შესაბამის ზომებს. რაც შეეხება სანქციებს საკაბელო ქსელის ოპერატორებისადმი, ის საკმაოდ მკაცრია. პირველი გაფრთხილება, ხოლო მეორე სანქცია, თუ დარღვევა არ იქნა აღმოფხვრილი, გახლავთ ავტორიზაციის შეჩერება 1 წლის მანძილზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული ქსელის ოპერატორი, რომელმაც არ გაატარა რომელიმე საერთო მაუწყებელი, რომლის გატარების ვალდებულებაც მას გააჩნდა, ვერ გაატარებს ვერც ერთ სხვა სამაუწყებლო არხს თავის პაკეტში, ანუ ის ფაქტობრივად საქმიანობა შეაჩერებს 1 წლის მანძილზე. ბატონო კახი, თქვენ უკვე გადაუგზავნეთ და გამოაქვეყნეთ კიდეც ფაქტობრივი და იურიდიული მისამართები სხვადასხვა საკაბელო ოპერატორის, თუმცა შეიქმნა პრობლემა. ანუ საკაბელო არხებმა, როდესაც გადააგზავნეს DHL-ის წერილები, იურიდიულ მისამართზე რამდენიმე საკაბელო კომპანია არ რეგისტრირდება. ასეთ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს საკაბელო არხმა, დრო გადის?
115 საკაბელო ქსელის ოპერატორის ფაქტობრივი და იურიდიული მისამართია გამოქვეყნებული კომისიის ოფიციალურ ვებგვერდზე. თუკი რომელიმე საკაბელო ქსელის ოპერატორთან ცდომა არის პრობლემური ან ხარვეზიანი, ნებისმიერ მაუწყებელს შეუძლია დაუყოვნებლივ მიმართოს კომისიას და კომისია უზრუნველყოფს აღნიშნული საკაბელო ქსელის ოპერატორის მოძიება საკუთარი ძალებით და უზრუნველყოფას იმ ვალდებულებების შესრულებისა, რომელიც ოპერატორს გააჩნია. რანაკაში უზრუნველყოფს, ბატონო კახე? მაქსიმალურად ოპერატიულად, იმიტომ რომ ჩვენს ხელთ არსებული როგორც ფაქტობრივი მისამართები, ისე იურიდიული მისამართები გამოქვეყნებულია. თუ არც ერთ მისამართზე არ ფიქსირდება ოპერატორი, კომისია შეეცდება მოიძიოს სხვა წყაროებიდან მათი განთავსების ადგილსამყოფელი და უზრუნველყოს თქვენი მიმართვის თქვენ მონაცემები გადმოგცეთ თქვენ ან უზრუნველყოს თქვენი წერილის მიტანა ამ ოპერატორთან. ბატონო კახე, კიდევ ერთი შეკითხვა მექნება, არ იყო კანონით გათვალისწინებული დამატებითი? დიახ, ბატონო კახე, არ იყო კანონით გათვალისწინებული დამატებითი პრობლემა, ანუ ბარიერი, რომელიც წერილის გაგზავნის ვალდებულებას აკისრებს ამ შემთხვევაში საკაბელო არხებს? არ ფიქრობთ თქვენ, როგორც კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენელი, რომ ეს ვალდებულება ისედაც მცირე პერიოდს, ორთვიან პერიოდს კიდევ უფრო ამცირებს საკაბელო არხებისთვის და გარკვეულწილად დროში ახანგრძლივებს მთელ პროცედურას, მით უმეტეს რომ პრობლემები უკვე შექმნილი არის? მაინცდამაინც წერილის ოფიციალური დაზღვეული საფოსტო გზავნილის გაგზავნა არ არის საჭირო, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ იმისათვის, რომ რაღაცა ვალდებულება შესრულდეს ან ვინმე რაიმე უფლებით ისარგებლოს, აუცილებელი არის ვალდებულ სუბიექტსა და უფლებამოსულ სუბიექტს შორის რაღაცა კომუნიკაცია შედგეს. თუ კი კონკრეტულად მაგალითად ერთი კონკრეტული მაუწყებელი არ მიიტანს თავის სიგნალს ოპერატორთან, რომ ოპერატორმა მიაწოდოს თავის აბონენტს, რასაკურველია აღნიშნული კომუნიკაცია თუ არ შედგა თავისთავად კანონში გაწერილი უფლებები და ვალდებულებები ვერ იმოქმედებს. ანუ კანონისმიერი ვალდებულებები, კანონისმიერი უფლებამოსილებები უნდა ამოქმედეს. რომ ამოქმედეს, ამისთვის უნდა იმოქმედონ როგორც მაუწყებლებმა, ისე ოპერატორებმა. და ბოლო შეკითხვა, ანუ თქვენ რა დროისთვის ვარაუდობთ, რომ უნდა ამოქმედეს ეგრეთ წოდებული მასტკერი? არჩევნების თარიღი გამოცხადებული არის, პირველი დღე უკვე დღეს არის, ხომ? ანუ დაახლოებით რა პერიოდზე არის გათვლილი თუნდაც ამ დამატებითი პრობლემების მოხსნა? ეს იქნება რაღაცა 2-3 დღის ვადაში მოგვარდება, თუ იგივე წერილების პრობლემაც არ მოიხსნა ამ დრომდე და ვერ მოიძებნა რამდენიმე საკაბელო ოპერატორი, რომლებმაც უნდა ჩაფრთონ? თქვენ შეგიძლია ჯერთი მასკერის, ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპი უკვე მოქმედებს. მაგალითად, თქვენი კომპანიის სამაუწყებლო არხი გუშინდელი დღიდან უკვე განთავსებულია მაქტისათვის საკაბელო. მე ვგულისხმობ მსხვილ საკაბელო ოპერატორებს, ბატონო კახე. მსხვილი საკაბელო ოპერატორების მისამართები არ დაემთხვა და ვერ იპოვნეთ მსხვილი საკაბელო ოპერატორები? მაგალითად, 8 კომპანიაში გასამილი წერილი საკაბელო ქსელის ოპერატორის მეცხრე არხს. აი, ხომ შეუძლია მეცხრე არხს, რომ ეს 8 საკაბელო ქსელის ოპერატორი დაასახელოს, რათა კომისია მოიძიოს მათი ფაქტობრივი განთავსების ადგილი, იმიტომ რომ მათი მისამართი, რომელიც კომისიაშია, ის გამოქვეყნებულია ოფიციალ ვებგვერდზე. მათთან კომისია, როდესაც აგზავნის თავის კორესპონდენციას, ეს წერილები უკან არ ბრუნდება. თუ რაიმე შეიცვალა ამ ეტაპისათვის და ისინი მათ გამოიცვალეს თავისი განთავსების ადგილი, იქნებ ის 8 კომპანია იმ 115 საკაბელო ქსელის ოპერატორისაგან დაასახელოთ ან მოგმართოთ, რომ ჩვენ ოპერატიულად მოვიძიოთ მათი ფაქტობრივი ადგილსამყოფელი. გასაგებია. მადლობთ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის სამართლებრივი დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახი კურაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. და როგორ უნდა გააშუქოს მედიამ წინა საარჩევნო კამპანია რეგულაციის წესები 9 დღის ვადაში ამოქმედება? მაუწყებლები ვალდებულები არიან, რომ დაიცვან რამდენიმე პირობა, მათ შორის თუ მედია საშუალებები ფასიანი პოლიტიკური რეკლამისთვის დროს გამოყოფენ, ეს საჯაროდ უნდა გამოაცხადონ და კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას რეკლამების გაშვების დროსა და სიხშირეზე ინფორმაცია მიაწოდონ. ვალდებულებაა ისიც, რომ ფასიანი დროის და ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის თანაბარი უნდა იყოს. ეს დრო კი ერთდღიანი მაუწყებლობის 15% არ უნდა აჭარბებდეს. ალისტრახოს ჯგუფი ჟურნალისტებს თავს არასამუშაო დროსაც ესხმის. სააგენტო ინფოცხრის ზესტაფონის ბიუროს კორესპონდენტ ეკატერინე დუგლაძეს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი 6-კაციანი შემადგენლობით ჯერ სახლთან დახვდა და პროვოკაციული შეკითხვები დაიწყო. რასახის დევნას განიცდით, გაქვთ თუ არა შიში, რომ ოქტომბრის შემდეგ სამსახურს დაკარგავთ? სიჩუმეში გიხდიან ფულს. ეს არის არასრული ჩამონათვალი კითხვების, რომლებსაც გაურკვეველი ჯგუფის წევრები სააგენტო ჟურნალისტს უსვამდნენ და იქვე ხას უსვამდნენ, რომ საზოგადოების სახელით მოქმედებდნენ. ალისტრახო როხვაძე
ჟურნალისტების ჯგუფი დუგლაზე სახლიდან წასვლის შემდეგაც აედევნა და იმ სკვერში მიადგა, სადაც ჟურნალისტი ოჯახის წევრებთან ერთად ისვენებდა. არჩევნების თარიღის გამოცხადების შემდეგ საარჩევნო კამპანია ოფიციალურად იწყება. დღეიდან კანდიდატებს შეუძლიათ დაამზადონ წინა საარჩევნო განცხადებები, ფოტომასალები და გამოვიდნენ საკუთარი პროგრამებით. 30 დღის ვადაში კი მათ ცესკოში საკუთარი პარტიული და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთა სიები უნდა წარადგინონ. ოპოზიციური პარტიების ნაწილისთვის თარიღი 1 ოქტომბერი არახელსაყრელია. ამბობენ, რომ დროის სიმცირე და მოქალაქეების დასასვენებლად ყოფნა საარჩევნო აქტივობაზე უარყოფითად იმოქმედებს. რატომ 1 ოქტომბერი და ორშაბათი, რომელიც უკმეთ ცხადდება? არჩევნების თარიღთან დაკავშირებით ახლა ჩვენ შეკითხვებს კოალიცია სამართლიანი არჩევნებისთვის ერთ-ერთი წევრი ირაკლი მელაშვილი უპასუხებს. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. მოგესალმებით. კოალიცია არჩევნის თავისუფლებისათვის უნდა არა სამართლიანი არჩევნების. ბატონო ირაკლი, სახელდებოდა ძალიან ბევრი ვერსია მანამ სანამ 1 ოქტომბრის თარიღი გამოცხადებოდა, იგივე 5 ოქტომბერი, 7 ოქტომბერი, რაც კონკრეტულ სიმბოლოებსაც უკავშირდებოდა, ანუ მონაწილე პარტიების კონკრეტულ საარჩევნო ციფრებს. როგორ ფიქრობთ, რატომ დაინიშნა 1 ოქტომბერი, მით უმეტეს რომ ის ორშაბათი არის? ბუნებრივი იყო, რომ ხელისუფლებას აქვს სურვილი, რაც შეიძლება ცოტა იყოს დრო დარჩენილი საარჩევნო კამპანიის საწარმოებლად. საქმე იმაშია, რომ ყველა ვიცით, რომ აგვისტო-სექტემბრის პირველი ნახევარი სწავლა არ არის, მოსახლეობა ძირითადად რაიონებში არის გასული, ამიტომ ყველა ვიცოდით და ამისი პროგნოზირება რთული არ იყო, რომ ოქტომბრის პირველ რიცხვებში დაინიშნებოდა. როგორც წესი, არჩევნები ინიშნება ხოლმე არა სამუშაო დღეს, იმისათვის რომ მეტი საშუალება ჰქონდეს მოსახლეობას და ამომრჩევლოს მივიდეს არჩევნებზე. ამ შემთხვევაში დამატებითი მოტივაცია ჰქონდა ხელისუფლებას, რომ დაინიშნა სწორედ სამუშაო დღეს. იქიდან გამომდინარე, რომ საზღვარგაროდ ყოფი ქართველებს ძალიან გაუჭირდებათ არჩევნებში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ჩვენ კი შეგვიძლია საქართველოში გამოვაცხადოთ არა სამუშაო დღეთ, მაგრამ ეჭვიმაქ, რომ ამას არიზამენ საფრანგეთში, გერმანიაში, რუსეთში, უკრაინაში, სადაც ცხოვრობენ ქართველები. ამიტომ ეს ამცირებს ამომრჩეველთა რაოდენობას. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ისიც, რომ გადაიცვიოს მაგალითად სწავლის დაწყების ვადამ ოქტომბრისათვის, რაც უფრო მეტ მოსახლეობას დატოვებს სოფლებში, რეგიონებში, რაც ართულებს სერიოზულად საარჩევნო კამპანიის წარმოებას, განსაკუთრებით მაჟორიტარი დეპუტატებისათვის, იმიტომ რომ მაჟორიტარი დეპუტატებმა ამოცანა არის შეხვდნენ უშუალოდ საკუთარ ამომრჩევლებს. თბილისის მაჟორიტარი დეპუტატების საკმაო ნაწილი ალბათ ძალიან გაუჭირდება, რომ შეხვდეს იმ თავის ამომრჩევლებს, რომელიც თბილისში არ იქნება, ხოლო რეგიონების მაჟორიტარ დეპუტატებს ისეთი შერეული შეხვედრების გაკეთება მოუწოდ იმ ადამიანებთან. მასში მონაწილეობას ალბათ მიიღებენ ის ადამიანების, რომელიც იმ კონკრეტული საარჩევნო ოლქის დეპუტატობის კანდიდატი არ არის და ის ადამიანების, რომელიც მათი ამომრჩევლები არიან. ასე რომ ეს ყველაფერი ძნელად დასათვლელი არ იყო, რომ ოქტომბრის პირველ რიცხვებში დანიშნავდეს სწორედ ამ მიზნით. ბატონო ირაკლი, თქვენ ახლა ჩამოთვალეთ ის კონკრეტული პრობლემები, რომლებიც უკავშირდება არჩევნების ასე ნაადრევად დანიშნოთ. იგივე ახსენეთ საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველი ემიგრანტები, აგრეთვე სკოლა, იგივე მაჟორიტარ დეპუტატებთან შეხვედრები. როგორ ფიქრობთ, ნაადრევად დანიშნა საზღვარგარეთ მცხოვრებს არ ეხება? ანუ ორშაბათის დღე არ იმოქმედებს საზღვარგარეთ მცხოვრებს? ორშაბათის დღე იმოქმედებს უბრალოდ არასამუშაო დღის გამო იმოქმედებს და არა იმისთვის, რომ ახლა 1 ოქტომბერს იქნება თუ 27 ოქტომბერს ემიგრანტებს. დიახ, უბრალოდ ორშაბათია, დიახ, სამუშაო დღე ემთხვევა მათთვის. სამუშაო დღეს იყოს. დიახ, ანუ როგორ ფიქრობთ, ამ პრობლემების ფონზე რა მიზანს ემსახურებოდა მაშინ პრეზიდენტის მხრიდან ასე ნაადრევად დანიშნა? თქვენი ვარაუდებით. მოსულ აღმოჩენილთა რაოდენობის შემცირება. მოსულ აღმოჩენილთა რაოდენობის შემცირება ერთი და მაქსიმალურად გართულება წინა საარჩევნო კამპანიის წარმოებისა ყველა ოპოზიციური პარტიისათვის. მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ ხელისუფლება სხვა მეთოდებით აწარმოებს საარჩევნო კამპანიას,
ის ძირითადად ჩანსას ყველანაირად რო კორპუსის თავმჯდომარეებით ადმინისტრაციული რესურსი ცდილობს რომ ასე ვთქვათ მოაგროვოს ის ხმები რომელიც მან უნდა მიიღოს ხოლო ოპოზიციურ პარტიას უწევს ძალიან აქტიურ საარჩევნო კამპანიის წარმოება იმისათვის რომ ხმები მოიპოვონ და ამორჩეველი დაარწმუნოს საკუთარი პროგრამების საკუთარი პოზიციის უპირატესობაში მაგრამ აგვისტოში და სექტემბერში ყველას გვესმის რომ გართულებულია საარჩევნო კამპანიის წარმოება. გასაგებია, მადლობა ირაკლი მელაშვილი საპასუხობდა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკან დაიხია შეაფასებენ ბელგიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები ვაშაძის ბრძანებაში შეტანილ ცვლილებას. ამ ცვლილების მიხედვით უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებული აღარ იქნება, რომ არჩევნებზე საცხოვრებელი ადგილის ცნობა წარადგინოს. ხმის მისაცემად მოქალაქეობის დამადასტურებელი ნებისმიერი საბუთი იქნება საკმარისი. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულების კორექტირებას ემიგრანტების სამოქალაქო სექტორისა და მათი აქტიურობით ხსნიან და ამბობენ, რომ სწორედ ამ აქტიურების შედეგად საგარეო უწყება იძულებული გახდა, რომ მიღებული გადაწყვეტილება გაეუქმებინა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის აღნიშნული ბრძანებულება, რომელიც უკრძალავდა ქართულ ემიგრაციას არჩევნებში მონაწილეობას, იქნა შეცვლილი. ჩვენ ამას ვიღებთ როგორც ერთობლი შედეგად, მუშაობის ერთობლი შედეგად, ქართული სამოქალაქო სექტორისა და ასევე უმეტესწილად ემიგრაციისა, ვინაიდან ზუსტად ქართველი ემიგრანტების მიერ იქნა ის ატეხილი ის ხმაური, რომელიც ყურად იყო ევროკავშირმა, ევროსტრუქტურებმა და ფაქტურად მოხდა ის, რაც უნდა მოხდარიყო ევროკავშირმა, ევროპის სტრუქტურებმა მოახდინა საქართველოს ხელისუფლებაზე ზეგავლენა და შეიცვალა ფაქტურად ეს კანონი, რომელიც ქართულ ემიგრაციას უბრუნებს არჩევნებში ღირსეულად მონაწილეობის უფლებას. პატრიარქის ანგელოზის დღეადილიდან ილია მეორე სამების საკათედრო ტაძარში იმყოფება და საღმრთო ლიტურგიას ასრულებს. მალე კი ქადაგება დაიწყება. 2 აგვისტოს მართლმადიდებელი მრევლი ილია წინასწარმეტყველისა და წმინდა ილია მართლის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ილია წინასწარმეტყველი ქრისტეშობამდე 9 საუკუნეზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა. უფლისნებით წინასწარმეტყველი ილია ცეცხლოვანი ეტლები ძეცაში იქნა ატაცებული ეკლესიის სწავლებით ის მეორედ მოსვლის წინ. ანტიქრისტეს სამხილებლად წინასწარმეტყველ ენოქთან ერთად მოვა და ხორციელ სიკვდილს დაითმეს. ილია ჭავჭავაძე კი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა 1987 წელს ერისა და ეკლესიის წინაშე ღვაწლისთვის წმინდანად შერაცხა და მას წმინდა ილია მართალი უწოდა. ილია წინასწარმეტყველი არის ჩვენი უწმინდესი უნეტარესი ილია მეორეს ფარველი წმინდანი. ანუ მისი ფარველი ანგელოზი და მიულოცეთ ჩვენ პატრიარქ ანგელოზის ჯანმრთელობა უსურვოთ და ქრისტიანი იყოს ჩვენი უწმინდესი და უმეტარესი ილია მეორე. დღეს არის აგრეთვე ილია მართლის სენების დღე, ჭავჭავაძის. და მისი ლოცვით გაძლიერდეს ჩვენი უწმინდესი და სრულად საქართველო. კათოლიკოს პატრიარქს ანგელოზის დღე უკვე მიულოცა ბიძინა ივანიშვილმა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ილია მეორე საპატრიარქოში ესტუბრა. ცხეთა მთიანეთის გუბერნატორს მთიანეთის რაიონში მოსახლეობა პროტესტით შეხვდა. სოფელ ზარიძეებში წინასაარჩევნო შეხვედრაზე მისულ ცეზარ ჩოჩელსა და მთიანეთის გამგებელს ადგილობრივმა მცხოვრებლებმა უსაყვედურეს და გააკრიტიკეს კიდეც. ჩოჩელი და აბაშვილი მოსახლეობამ უყურადღებობასა და დაპირებების შეუსრულებლობაში დაადანაშაულა. მას შემდეგ რაც შეხვედრის გასაშუქებლად ადგილზე ინფოცხრი ჟურნალისტი მივიდა და ცეზარ ჩოჩელს კითხვით მიმართა, ჩოჩელმა ჟურნალისტ კომენტარი არ მისცა, მოგვიანებით კი მას ტენდენციური და ხალხის მოსისხლე მტერი უწოდა. წავალ მაშინ კი არა თქვა სანამ აქავარ აი ესე მითხა პირდაპირ და გავცემ პასუხი ძალიან ძალიან ხალხს თვალებში ნაცარს ვუყ არდი ყოველ არჩევნებზე იგივე დაპირებები იგივე თქვენ გამბატონო გოგო არჩევნებზე ისე ვიდეო მდგომარე მე არ მუშაობ ჩემს ოჯახში ჩემი შვილი არ მუშაობს დედა ჩემი აი ეს ქალბატონი გახლავთ 110 ლარი აქვს პენსია ვერ გადავიხადე მეორე წლის გადასახადი და ბავშვი გამოვარდა სასწავლებლად თქვენ ხართ ძალიან ტენდენციური ხალხი და აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ ხოლმე ხოლმე გვერდიდან იდგეთ და ნახოთ ჩემი ხართან შეხვედრა. თქვენ ხართ თქვენ ხმამაღლა გეუბნებით აი ამ ხალხის თვალწინ. მთელი თქვენ ჯგუფი არის ამ ქვეყნის მტერი. მოსისხლე მტერი. რომელიც მოგოგრიდ ყველა. არა დასვა გავეცი. თქვენ არ ხსენთ მეთქი პასუხს. მე ხალხს გავცემ.
პრობლემები გორის სისხლის გადასხმის ყოფილ ცენტრში ადგილზე მცხოვრებ დევნილებს წლების განმავლობაში გაუმართავი საკანალიზაციო სისტემა აწუხებთ. ამბობენ, რომ ზაფხულობით აქ ცხოვრება ანტისანიტარიისა და დაავადებების გადამტანი მწერების გამო გაუსაზლისი ხდება. იძულებით გადაადგილებულების შიშობენ, რომ ანტისანიტარია სიცოცხლისთვის საშიშ დაავადებების გაჩენის საფრთხეს ქმნის. ტოლთა და განსახლების სამინისტროს შიდა ქართლის სამართულოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ პრობლემის შესწავლა უკვე მიმდინარეობს და ის უახლოეს პერიოდში მოგვარდება. ძალიან ცუდი პირობები გვაქვს, არის იმიტომ რომ კანალიზაციის იმით რა მართლაც აი გაუარესებული და ცუდი მდგომარეობა. ამ ეს კანალიზაცია ძალიან გვაწუხებს, პირველ რიგში კანალიზაცია. გვაწუხებს კანალიზაციის წყალი და ტოლმირთა სამინისტროს თხოვნით მიმართავთ, რომ მდგომარეობა შეგვიძლია იყოს. ვიცით აღნიშნული მდგომარეობის შესახებ, არაერთხელ ადგილობრივად გავაწმინდით ეს კანალიზაციის გაყვანილობა, მაგრამ მის გამოტანო ამ პრობლემის მოგვარებაზე ვმუშაობთ, მიდის მუშაობა და მოგვარდება, რა თქმა უნდა, მოგვარებისთვის მიდის მუშაობა. ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ უცნობი პირების შეხვედრების დროს ხელს უშლიან უკვე 10 დღეა ლევონ იზორიას გაურკვეველი ორგანიზაციის წარმომადგენლები დახვებიან, რომლებიც საკუთარ თავს ჟურნალისტებად წარმოადგენენ. დაუდგენელი ჯგუფი შეხვედრის მონაწილე ადამიანების სახეებს იღებს და მათი სიტყვით გამოსვლებს იწერს. იზორია ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი უშიშროების სამსახურის თანამშრომლები არიან. მაჟორიტარობის კანდიდატის ინფორმაციით სწორედ ამ ადამიანების შიშით სოფელ ნაფიჩხოვში გამართულ ერთ-ერთ ბოლო შეხვედრაზე ადგილობრივთა ნაწილი საერთოდ ვერ მივიდა. მათი მთავარი დანიშნულება უშიშროების სამსახურიდან ის, რომ აღრიცხონ და აღბეჭდონ კადრში ყველა ის პიროვნება, ვინც გამბედაობას იჩენს, აქტიურობას იჩენს და შეხვედრაზე გამოდის, რომ შემდეგ მოახდინონ მათი იდენტიფიკაცია და პერსონალურად ყველასთან მივიდნენ, ან დამუქრებით, ან დაპირებით. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ დამუხსგრძნობ რეალურად. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ვერ ახერხებს შეხვედრაზე გამოსვლას, განწყობა მერცმუნეთ ამ ხელისუფლების შეცვლისა სახეზეა. მოუსმინ ამ ადამიანს, მოვაკიდო მეორე სხვა პარტიის, მოუსმინ იმას და მე ჩემს ასს გავაკეთებ მერე და ჩემს ასს ჩამოყალიბდები. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბეშულმა საჩხერლებთან დახურული შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე მხოლოდ სპეციალურ სიაში შესული ადამიანები შეიყვანეს. საჩხერის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელების მიერ შედგენილ სიებში მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის პარტიული აქტივი, ასევე საკრებულოს თანამშრომლები და პედაგოგები მოხვდნენ. მერაბეშულთან შესახვედრად მისულებს მუნიციპალიტეტის თანამშრომლებმა ჟურნალისტებთან საუბარიც აუკრძალეს. შეხვედრის შემდეგ მეცხრეახთან კომენტარზე უარი თქვა თავად პრემიერ-მინისტრმაც. დეპუტატი წარმოგვიდგინა. ენერგეტიკის მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური კი ხარაგაულში ჩავიდა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. ხეთაგურმა სოფელ ლეღვანის მოსახლეობის პრობლემები დაინტერესდა. სოფელში არ არის გამრიცხველიანება და მცხოვრებლები ელექტროენერგიის გადასახადს უბნებში დამონტაჟებული საერთო მრიცხველების მიხედვით იხდიან, რის გამოც ხშირია ეგრეთ წოდებული გადახარჯები. ეს კი მოსახლეობას პრობლემებს უქმნის. ხეთაგურმა ხარაგაულელებს შეშის ვაუჩერების გამოყენების წესებიც განუმარტა. მინისტრმა მოგვიანებით სოფელი კომენტარის გარეშე დატოვა. გამრიცხველიანებასთან დაკავშირებით შეხვდა და ივნისის მომავალი წლის ივნისის თვეში დამთავრდება ეს გამრიცხველიანება ჩვენ სოფელში. ძალიან კმაყოფილი დავრჩით. დენის თაობაზე ისაუბრა გამრიცხველიანებაზე და ყველა დანარჩენია მე არება მის მენიამდე.
სხვარაფერი აღყვილა. ბილეთებს გავცემ თუ ხეთყა და შეშა იქნება. ინტერვიუების მისაცემად აღარ ჩამოს. ხო, მაგრამ როსთან დაკავშირებით ხდებით სოფლის მოსახლეობას თუ გავგაგიქმილი სხვა სოფლებში? ხო, სოფლის მოსახლეობას ხდები იმაზე, რომ გამეცხელიანება დავათვალიერო. ხო, და აი ამ ამასთან დაკავშირებით სულ ორი ოდი წუთით რო გითხრათ? ხო. ინტერვიუებს ავიწრე. ჯობია ხალხს შეხვდე, ვიდრე ინტერვიუები ვიძლეო. კარგად. მოქალაქე ჟურნალისტები თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის ასახქვია პროექტს, რომლის ფარგლებშიც სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი შეხვედრებს ისევ აგრძელებს. ამჯერად იანთაძე ფოთში ჩავიდა და პოლიტიკური პარტიების, აგრეთვე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრები, რომელთა მთავარი მიზანი წინა საარჩევნო სამართლიანი გარემოს ხელშეწყობა, ფოთში ისევ გაგრძელდება. გაეროს დემოკრატიის ფონდმა საბედნიეროდ მოგვცა საშუალება, რომ შევქმნათ ერთი დიდი საინფორმაციო ბანკი, რომელშიც თავს მოიყრის ერთი მხრივ ინფორმაცია 11 ქალაქიდან იმის შესახებ, თუ რა ვითარება წინა საარჩევნო პერიოდში. ამ ინფორმაციას ამ შემთხვევაში ვეძახი ჟურნალისტების მიერ შექმნის სერიოზულ სტატიებს, რომლებიც ერთსა და იმავე პერიოდში დაიწერება ერთსა და იმავე თემაზე. შეიძლება იყოს რაღაცა არაკორექტული საქციელი, გნებას ხელისუფლების მხრიდან, გნებას ოპოზიციური პარტიების მხრიდან, გნებას ნებისმიერ მხრიდან, და ეს გადაიგზავნება შემდეგ შესაბამ პროექტის ფარგლებში და მას მოყვება შესაბამისი აჟიტირება, რასაც ალბათ კიდე შემდეგ უკვე მოყვება ამ საკითხის გამწვავებას თუ გამოსწორებას. მიგრაციის საკითხთა სამთავრობო კომისიამ მიგრაციის სტრატეგიის საბოლოო პროექტი გამოაქვეყნა და დღეს ჟურნალისტებს გააცნო. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ საბოლოო სტრატეგიული დოკუმენტი ხელშეუწყობს საქართველოს მიგრაციის პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების ჩამოყალიბებას, ასევე გაუმჯობესებს მიგრაციის პოლიტიკის მართვის პროცესს. სტრატეგიის პროექტზე მიგრაციის საკითხთა კომისია 2011 წლის ივლისიდან მუშაობდა. სახელმწიფო ადრეს ახორციელებდა მიგრაციაში თავის პოლიტიკას, მაგრამ ამ ყველაფერს თავი მოუყარეს და ერთი დეკლარირებული ნათელი ყველასთვის გასაგები დოკუმენტი გვაქვს ჩვენი საზოგადოებისთვისაც და ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, თუ საით მიდის საქართველოს მიგრაციის თვალსაზრისით. ევროპელი დემოკრატები ჩუღურეთის რაიონის გამგეობას უპასუხისმგებლობაში ადანაშაულებენ. საუბარია აღმაშენებლის რეკონსტრუირებულ მოედანზე, სადაც შიდა ეზოებში ანტისანიტარია, სახლების უმეტესობა კი ავარიულ მდგომარეობაშია. მოუწესრიგებელია წყალგაყვანილობის სისტემაც, რის გამოც მოსახლეობას წყალი გრაფიკით მიეწოდება. ევროპელი დემოკრატები მერიას მოუწოდებენ სასწრაფოდ დაინტერესდნენ პრობლემით და დროული რეაგირება მოახდინონ. აღმაშენებლის მოედნიდან დაახლოებით 2 ნაბიჯზე უკვე სადარბაზოებში, ეზოებში საშინელი ანტისანიტარია და ნანგრევებია. საცხოვრებელი სახლები თქვენ მოგეხსენებათ ჩუღურეთის რაიონში მკვეთრად დავარიულია და ისინი სასტრაფო შეკეთებას საჭირებს, ვინაიდან მოსახლეობის სიცოცხლეს სერიოზული საფრთხე ემუქრება. გარდა ამისა, ამ მოუწესრიგებლობას თან ერთვის წყლის პრობლემები. თქვენ იცით, აქ თბილისის წყლის კომპანიამ დაიწყო რეაბილიტაცია მილების, წყალგაყვანილობის მილების, თუმცა დღემდე ვერ დაასრულა ეს პროცესი და ამის გამო მოსახლეობა გრაფიკით იღებს წყალს. ახალი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე ხვალიდან თბილისი-ბათუმის მიმართულებით Fly Georgia iPrince რეისები ორივე მიმართულებით 90 ევრო ეღირება. მალე კი მარშრუტს მინსკის, ამსტერდამისა და კიევის მიმართულებებით დაემატება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ავიაკომპანიის პრეზენტაცია ცოტა ხნის წინ დასრულდა. ღონისძიებას ეკონომიკის მინისტრიც დაესწრო. ჩვენ დღეს გვაქვს საშუალება დავინახოთ ახალი ავიაკომპანიის, ქართული ავიაკომპანიის პირველი დღე, პირველი თვითფრინავი, რომელიც შეასრულებს არა მარტო შიდა, ასევე საერთაშორისო ფრენებს. ეს რეფორმა, რომელიც გატარდა საერთო ტრანსპორტში, ავიაციაში, ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი რეფორმა იყო, ძალიან რთული. там ამ რეფორმის თავი მიზანი რა იყო, რომ სწორედ ქართული დროშა, ეს ქართული რეგისტრი, ესე თქვა, გამხდარიყო ძალიან პოპულარული სოფლიოში. ეს არის სწორედ იმის შედეგი, რომ დღეს ეს გაიხსნა ეს კომპანია. ეს არის ახალი 12-ე ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით. ვლადიმერ პუტინი ავღანეთიდან ნატოს გასვლის წინააღმდეგი. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ულიანოვსკში რუს სამხედროებთან შეხვედრისას განაცხადა. პუტინი შიშობს, რომ ავღანეთიდან ნატოს ჯარების გასვლის შემდეგ ხელისუფლება ქვეყნის უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფს, რის გამოც რუსეთის სამხრეთ საზღვარზე სიმშვიდე დაირღვევა. რუსეთი ამ დროისთვის აისაფის ოპერაციის ტრანზიტული ქვეყანაა. ვლადიმერ პუტინი ამბობს, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რათა რუსული საჰაერო ბაზა გაძლიერდეს.
Не нам же там опять воевать. Если в Афганистане порядка не будет... Ту афганчиц эсриги арда мкарда чвен самхрет сазгуарзец арикинеба симшуиде. Афганитис мокмеди хелис уплебиствиз залиян ртулли икинеба ситуация контролз дауком дебарус. Ик амжабат НАТО жарби аструлебе нам миссиес. Чвен матрунда давихмарот ик дарченасе да брзолиз гагзелебаши. Радгана чвен ик верви брзолебт. Ульяновскში შეკრებილ მასეულობით დემონსტრანტმა ნატოს ლოჯისტიკური ცენტრის გახსნა გააპროტესტა. ცენტრის გამოყენებას ნატო ავღანეთის ტვირთისთვის აპირებს. დემონსტრანტები კი შიშობენ, რომ ულიანოვსკის პუნქტი ნატოს სამხედრო ბაზად გადაიქცევა. რუსეთის მთავრობის წევრები ამბობენ, რომ ულიანოვსკის პუნქტი სამხედრო ტვირთს არ გაატარებს, რადგან პროცესი მკაცრ საბაჟო კონტროლს გაევლის. ვლადიმერ პუტინის თქმით, ეს რუსეთისთვის დამატებითი შემოსავლის წყარო იქნება და ამასთან სამხრეთ საზღვარზე სიმშვიდეს კიდევ უფრო უზრუნველყოფს. Если мне логично объяснят, что Тун Тавроба დაგვიმტკიცებს, რომ ბაზა სამხედრო ტვირთებს არ გაატარებს საწინააღმდეგო არაფერი გვაქვს. Тавроба ირწმუნება, რომ მხოლოდ სამხედრო ფორმებს და მსგავს ტვირთებს გაატარებს, მაგრამ მე მინდა, რომ ამაში დაგვარწმუნონ. ასეთ შემთხვევაში მიტინგს შევწყვეტ. Русский оппозиционер и блогер Алексей Навальный დარწმუნებულია, რომ დააპატიმრებენ. ის ამბობს, რომ ციხეში წასასვლელად მზად არის და ამასთან შესაძლებლად ახლობლებსაც ამზადებს. ნავალნის თქმით, მისი ციხეში ჩასმა პუტინის სადამსჯელო ღონისძიებების დასაწყისი იქნება. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ ნავალნის ხისი ქონების მითუსების მუხლში და მითუსებაში დაადანაშაულეს. საუბარია 2009 წელს კიროვის ოლქის გუბერნატორის მრჩევლად მუშაობის დროს ერთ-ერთი სატყეო კომპანიიდან 16 მილიონი რუბლის მითუსებაზე. ბრალის დამტკიცების შემდეგ ხოვაში ნავალნის 10-წლიანი პატიმრობა ელის. Совершенно очевидно, что Кремль многих из нас она будет неприятной для сохранения своей власти. Ხელისუფლებაში დასარჩენად ვლადიმერ პუტინი მზადა იმაზე ღრმად შეტოპოს, ვიდრე ეს ჩემი ან სხვა ვინმეს დაპატიმრება. ამავე დროს იგი აცნობიერებს, რომ ყველა ქმედებას აქვს თავისი საზღაური, მათ შორის ჩემს უკანონო დაპატიმრებასაც. მაგრამ ძალაუფლების კონებისა და თავისუფლების დაკარგვის შესაძლებლობის სანაცვლოდ პუტინი მზადა ყველაფერი აიტანოს. Ну это вполне. Асадის რეჟიმის ჯარებსა და ამბოხებულებს შორის ბრძოლა მოკლევადიანი არ იქნება, ასეთ დასკვნას სირიელი ექსპერტები აკეთებენ. ალეპო უკვე გახდა სისხლიანი შეტაკებების ადგილი, სადაც ძალადობა ორივე მხრიდან მატულობს. ამბოხებულები სირიის კომერციულ დედაქალაქზე კონტროლის დამყარებისთვის მე-12 დღეა იბრძვიან. ოპოზიციის შეიარაღებული ჯგუფები ალეპოს ცენტრს მიუახლოვდნენ. ისინი აცხადებენ, რომ სამთავრობო ჯარები ქალაქში უმისამართოდ ისვრიან და არავისინდობენ. ქალაქის ცენტრში ვართ, ისინი გვესვრიან რაკეტებსაც კი და სულაც არ ადარდებთ მშვიდობიანი მოსახლეობის ბედი. ეს ჩვენი საკონტროლო გამშვები პუნქტია და ცენტრალურ მოედანზე მხოლოდ 700 მეტრი გრჩება. ღმერთის ძალით გავიმარჯვებთ. ამასთან სირიული ოპოზიცია ავრცელებს ცნობას, რომ ისინი სტრატეგიული ადგილმდებარეობის სოფლებსაც აკონტროლებენ. საუბარია იდლიბის პროვინციაზე, რომელიც თურქეთს ესაზღვრება. Алхамдулилла нахна фдана аджи ვითარება ძალიან ძიმეა განსაკუთრებით საკვები პროდუქტებით მომარაგების მხრივ. ცხოვრების დონე საკმაოდ დაბალია, დევნილები რომლებიც დამასკოდან და ალეპოდან გამოიქცნენ აქ იმყოფებიან. მიუხედავად იმისა, რომ ასადის არმია გვესვრის ოპოზიცია გვიცავს. სირიელი ექსპერტები აცხადებენ, რომ სამხედრო დაპირისპირება ქვეყანაში გრძელვადიანი იქნება. პირველ რიგში სირიის მთავრობას ძალების მობილიზებისთვის დრო სჭირდება და არ შეუძლია აწარმოოს მჭიდრო დასახლებულ პუნქტებში საბრძოლო მოქმედებები და მესამედ ოპოზიციურ ძალებს ახალი სახეობების დიდი რაოდენობის შეიარაღება აქვთ. ამასთანავე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბარაკ ობამამ საიდუმლო ვითარებაში ხელი მოაწერა ბრძანებას, რომელიც ამერიკის დაზვერვას ასადის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლების დახმარების უფლებას აძლევს. ამის შესახებ საიდუმლო წყაროზე დაყნობით CNN-ი და სააგენტო Reuters-ი უწყებიან. დიპლომატიური წყაროების ცნობით, შეერთებული შტატები სირიის ოპოზიციას სამთავრობო ძალების გადაადგილების შესახებ აწვდის ინფორმაციას. სერბეთ-კოსოვოს საზღვართან ნატოს კლასტერული ბომბის აფეთქებას ორი სერბი ჯარისკაცი ემსხვერპლა. აფეთქების მიზეზი ალიანსის მიერ 1999 წელს ჩატარებული სამხედრო ოპერაციის დროინდელი ნაღმია, რომლის მსგავსი სერბეთის ტერიტორიაზე მრავლად არის შემორჩენილი. აფეთქების შედეგად ასევე დაშავდა რამდენიმე სამხედრო. სერბეთის არმიის სარდალი ამბობს, რომ მზად არის პირადა დაიღოს მომხდარზე პასუხისმგებლობა. მე პირადად მოვთხოვ თავდაცვის მინისტრს ჩემი პასუხისმგებლობის საკითხი დააყენოს. ჯარისკაცები დაკისრებულ მოვალეობას ასრულებდნენ, როდესაც ნაღმი აფეთქდა. ჩვენ ვალდებულები ვიყავით მათ უსაფრთხოებაზე გვეზრუნა. ლოს-ანჟელესში ცხოველთა უფლებების დამცველების სავაჭრო ქსელ ვოლმარტ ცხოველებისადმი უხეშმოპყრობაში ადანაშაულებენ. დემონსტრანტები ამბობენ, რომ საიდუმლო გამოძიების შედეგად ღორების არასათანადო მოვლის ფაქტები გამოვლინდა. აქციის მონაწილეების განმარტებით მათ ნაიარევი, ასევე სისხლიან და ვიწრო კისოსებში მყოფი ცხოველები აღმოაჩინეს. No one wants to have need. არავისურს ცხოველთა დაუსრულებელი წვალება, ეს დაუშვებელი და ჩვენი რწმენის საწინააღმდეგოა. ცხოველები ძალიან ცუდ პირობებში არიან, გისოსები ძალიან პატარაა, ამგვარი მოპყრობა ანტიჰუმანურია.
Аргентинаში უჩვეულო ფაქტია დაფიქსირებული ახალშობილს ერთდროულად ორი мама ჰყავს. ორმა მამაკაცმა სუროგატი დედა ინდოეთში ერთად მოძებნა. მშობლებმა ერთდროულად ჩააბარეს გენეტიკური ტესტიც. ამიტომ ამ დრომდე უცნობია რომელია ბავშვის ბიოლოგიური мама. Аргентинული კანონმდებლობით მსგავსი ფაქტი დაუშვებელია, თუმცა ქვეყნის პრეზიდენტმა კრისტინა ფერნანდესმა ორივე მშობელს მეურვეობის ოფიციალური ნებართვა მისცა. Да ოჯახებისთანავე სურვილი გაგვიჩნდა რომ ბავშვი ყოლოდ ამიტომაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ბავშვს ერთი мама ჩემი სახით ყავს, მეორე კი ალეჰანდროს სახით. ამიტომ ორი სხვადასხვა დაბადების მოწმობის აუცილებლობას ვერ ხედავ. მე ამაყი мама ვარ, უკვე გადავინაწილეთ ყოველდღიური მოვალეობები, თუ კი ერთ-ერთი ჩვენგანი ღამით მოვულის ტობიას, მეორე დღეს ერთმანეთს შევცვლით. ჩვენი გადაწყვეტილება ყოველთვის ერთობლივია. ახალი 12 ამი დასრულებულია, დაგვალდეთ ერთმანეთს უკვე 15 საათზე შევხვდებით დროებით.